საქართველოში? არა მარტო საქართველოში, უცხოურ პროექტებში იღებს მონაწილეობას. აი მე ახლა. აი ჩავს. ოკეი. გაგა მეჩქარება გაგა რა. ახალე ახალე ფიქრობ თუ ძალიან კარგი დაპირ თვა თუ ხوار აქვს წინ რაღაც აა ასე ჩემი გულს ის რა პატარა ძალიან ის რა სადო თაბა გიასი არის ცით არაფერი სურამოდი ქართულები არის ცი არა ვიცი კი როგორ აი მოდი სადო რა ანუ რას ის რა მე აი რომ გამართო რა აა შეიძლება სარ მომწადებელი მოვედი მაგაციაც არ ვიცოდი რა ხეთები ამ ქართულ შენებურად იმერა არ არ არჩიეთ მე თქვენი მე გიასურა მელაშვილი მიყვარს ძალიან მაჩუკედრეს გამიღე გამი ისე სტეფანიკოსი მე მიყვარს მე აბა რამეში ამთავრე და სტეფ ან კაცების სიმღერას რა დაი დაი მე და მოგეწონათ? ტიკა, ესეთი რამე შეგეთ თავაზო, სიმღერა შენი არ არის აშკარა. ნუ რაღაცა სმენა გაქ. ოქტომბრის რაღაც ახლოწრეში, მეგობრებში კი ბატონო ახლა. სად გაიმარჯვა? ბრავო, იმღერე რამე მოიგეხო ტიკა პროექტი რუსთავი ორზე, ესეთი პროექტი. აი დიდი პროექტია და რა. კი, მეგა პროექტი ჯეოსტარის ფინალშიც. აა, ჯეოსტარი რა? საქართველოს მარშრუტი. აი იგივე. ანუ მაგარი პროექტი იქნება? მოდი საბავშვო სიმღერები ყოართ სადაც რა. ბისუნია კატა რაღაცა მაგას. არა, როგორ არის ის? აბა წაიგე. არის. შეიძლება რაღაც ფრანსი მაგარი თუ იმერეს. რაღაც უში? ეგ უძდელობა. კარგი. საერთოდ რას უსმენთ? მე. ხო. რა ვიცი, ყოველ ფერს. აი ერთ არ უსმენა. ორს?
რეპი რამე რეპი საწყოთი არა მე ჩაჩებში რო იმღეროა რამე ძვალთან ერთად ტიკადა ძვალი აი ალისაკიში და ო ო ალისაკიში და ის ჯეი ჯეი ხო გია თუ მოგწოთ რომ მოშული არ კიდათ რომ იმღეროს გიას არ ცალია თუ არა მომიტხრა სამწუხაროდ თორე რა საგიას კერძზე გიას კერძის გულებას ნიუტრალიზებული ჩემთვის ჭრელო პეპე ლამე როგორ იცით ეს ну вот что-то на большубаш теле вот сейчас это кан баус и тело пепе лака принтине ладенио да ну чатвали баушу дарова май то кинда тика да мне магаса чевита тебе вообще не садас гло არა მე ხო რაღაც ხო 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 ჩემს გვერდით ინდას მე კლოუნის ფორმაში არა დიდი მადლობა რატო ისეთ საყვარელი წითელი ცხვირით არა მართლა და მოგიხდება ახლა ახლა რო ვიყურო წარმოვიდგინე არა დიდი მადლობა მაგრამ არა სმენა არ მაქვს და არ გამოგად არ გამოგად ხო სმენის პრობლემა გაქვს მაგრამ მე ვფიქრობ ეს რაც ეხა იყო, რაც მოისმინეთ 4 შაბათს საღამოს გადაცემა. Ну, ай, магистрис შეიძლება. გადაცემა მარტო.